თელავის ხევის რეაბილიტაციის პროცესი მიმდინარეობს, ნაწილობრივი რეაბილიტაციის პროცესი მოგეხსენებათ, დაახლოებით 810 მეტრამდე მანძილი თელავის ხევის იქნება რეაბილიტირებული, რაზეც იხარჯება 1.1 მილიონამდე თანხა. Agretve es amis parklebshi moeqoba akhali pskeri khevze romelis faktivorat sheizleba itkvas avari udgomareobashi iqo moeqoba sanapiroebi amkhevis usaptqobis talsazris teleknemeoris gamziridan ჭავჭავაძის გამზირამდე მოეწყობა აგრეთვე მოაჯირები ამხევის გარშემო, პატარა სკვერი, რეკრეაციული ზონა, ავტომატური მორწყვის სისტემები, განათება და ასე შემდეგ. აქამდე წლების განმავლობაში რამდენიმე ათეული წელია თელავის ხევი საჭიროებდა რეაბილიტაციას, მაგრამ ეს საკითხი არ დასმულა და არ დაწყებულა ეს პროცესი. ჩვენ აქტიურ მოლაპარაკებას ვაწარმოებთ მუნიციპალური განვითარების ფონდთან, რათა ეს პროექტი მივიყვანოთ ბოლომდე და მოგეხსენებათ, როგორც გითხარით, დაახლოებით გაიზარდა თელავის ბიუჯეტი, გაიზარდა გათანაბრებითი ტრანსფერის ხარჯზე ძირითადად, რომელიც შეადგენს ჯამურად თელავის ბიუჯეტი 9 მილიონ ლარამდე, აქედან გათანაბრებითი ტრანსფერი არის 7 მილიონამდე. სამამისად, ჩვენი ძირითადი პრიორიტეტი, როგორც აღნიშნე 2015 წლის, არის ინფრასტრუქტურული პროექტები, არის სოციალური მიმართულება და არის სპორტი და კულტურა. ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის გათვალისწინებული გვაქვს 2.4 მილიონ ლარამდე, რომელიც 98% მეტია, ვიდრე ეს იყო 2014 წელს. სოციალური მიმართულებით ჩვენ გავზარდეთ ბიუჯეტი და თანხა შეადგენს სოციალური პროექტებით 725 000 ლარამდე, რომელიც 66% მეტია, ვიდრე იყო 2014 წელს და ასე შემდეგ. შესაბამისად, როგორც აღვნიშნე, ძირითადი აქცენტი გაკეთდა ინფრასტრუქტურაზე და სოციალურ პროექტებზე. წნოში ძალიან ბევრი პრობლემები გვაქვს. ანუ ჩვენ მუნიციპალიტეტი, მე ვაღიარებ, რომ წნოში ბევრი ამ რაც მოვედი არ გამ სოფლებში უფრო გავაკეთე, წნოში ვერ გავაკეთე. იმიტომ გზების გასაკეთებელია და გზებსაც იმიტომ ვერ ვაკეთებთ, რომ აუცილებლად წყლები უნდა გაკეთეს, ჯერ ის გზები გადასათხრელი იქნება. წნოში წყარს აკეთებს მსოფლიო ბანკი მუნიციპალური განვითარების ფონდთან ერთად. გამოყოფილი არის 8.4 მილიონ ლარი. ეს სამუშაოები უნდა დაწყებული იყოს შემოდგომით, ანუ დაიწყო, მაგრამ იმ ინტენსივობით არ დაიწყო, როგორც მოსახლეობას პირდებოდით. პროექტი გახდა შესაძლებელი, კორექტირება გაუკეთა პროექტს და ამან გადაზია. ხარვეზი იყო, რატო? ხარვეზები იყო იქ რაღაც გაყვანილობის სისტემაში, თვითონ მილების ხარისხში. ამ თემაზე საუბარი ქონდა ბატონ გიორგი ამაშოკელთან, როდესაც ჩამბრძანებული იყო. ანალოგიური პრობლემა არის როგორ წნოში, ასევე სიღნაღში. 8.4 მილიონი გამოყოფილია წნოში 24 საათიან წყალმომარაგებისთვის და 1.1 მილიონი სიღნაღში. ანუ როგორც შეგვპირდნენ, 10 მილიონამდე მხოლოდ წყალზე და მარტო წყალზე, დიახ. და როგორ, იმიტომ რომ წნოში სასმელი წყალი ჭირს და მოსახლეობას იმედი აქვს ამ პროექტის, ამიტომ ხმას არავინ არ იღებს, მაგრამ ყველას პირდები, რომ აუცილებლად მაქსიმუმ 10 დღეში ეს სამუშაოები მასშტაბურად დაიწყება. დაიწყება, თუმცა დასრულების ვადა აქვს? დასრულების ვადა დაახლოებით 18-მდე არის. შეიძლება ითქვას, რომ მაინც მთავარი მიმართულება სასმელ წყალზე გვაქვს ჩვენ პრიორიტეტი აგებული. მოგეხსენებათ, გასული წელი ურთულესი წელიწადი იყო ჩვენი რაიონისთვის, იმიტომ რომ გვალვა იყო, მოსახლეობას გაუჭირდა სასმელი წყალი და წეს გავითვალისწინა 9 ჭაბურღილი და 1 სათავე ნაგებობა. ანუ ყველაზე რთული მდგომარეობა ამ ხრივ ჰქონდა სოფელ ანაგაში და საქობოში. ანაგაში წელს გაკეთდება 2 ჭაბურღილი, შემოდგომაზე გაკეთდა დამატებით 1 სათავე ნაგებობა, 2 ჭაბურღილი გაკეთება სოფელ. ის გიხდით, ბატონ დავით, ზარი შემოვიდა და ნუ დავაყოვნებთ, მერე გავაგრძელოთ. გისმენთ ეთერში ხართ? ალო, ხირსი გაწუხებთ. სიღნაღის რაიონიდან, ხირსიდან. ჩვენ სოფელში გაკეთდა საბავშვო ბაღი და დიდი მადლობა.